გამარჯობა მეგობრებო, არხის გამოწერება გაიხალო. გამარჯობთ. მეგობრებო, ეხლა როგორი ვიდეო ჩაწერა გვინდა? ახან ბატონი დავითი სულ შემთხვევით მოხვდა ჩვენ არხზე, ხო ეგრეა? კი. და ასე თუ ისე კი არა, სერიოზული პოპულარული სარგებლობს. რასაკვირველია, ჩემთანაც ივლის და რაღაცებს უყოვთის გასწავლი, ხო? მაგრამ მინდა რომ გავაკეთოთ ბატონი დავითისთვის სალკი არხი. ნახოთ რა როგორ იქნება. ყველა ვარიანტში ჩვენი სპონსორი აი მაგ საქმეში და გვერდზე დამდგომი არის USA თუ ჯორჯია. გითხარო მაგარი კაციაო, სათამაშოებსო. ისეთი ჭკვიანი სათამაშოები ოღონდ რა, რომ ბავში გამოიყვანოს კომპიუტერს, მოწყიტოს და ოთახიდან გამოიყვანოს გარეთ და გარეთ ითამაშოს. ეგეც სათამაშოებს მოგაცო ამ შემთხვევაში. მოდი ცირას გავაკეთებ. მე აღარ ჩავერევი ხოლმე, უბრალოდ რაღაცა რთული თუ იქნება, მაღაში მივეხმარე ბატონ დავითს. დანარჩენს ბატონო დავით, შენ გაქაჩავ რომ ეს განხილვა გააკეთო. კი. აბა ეს რა? ეს ფრინავი ბურთია. ვინ ჩამოიტანა? USA თუ ჯორჯია? ფრინავი ბურთია. ფრინავი სად ნახე? ამაზონ. პირველად სად ნახე? პირველად ნახე ისა. ამაზონ. ამაზონზე, ხო. კაი. მე ისგინე ხა ყუთი რა ყუთი ყუთი ოთხკუთხედია კარი შეფუთვარდა კარი შეფუთვა ხო უზე დახატია კი ნახატია აი ამოვიღოთ ნახოთ რა ვო ლამაზი რაღაცა კია კი ამოვიღე ბურთი ლამაზი ბურთი არის სტიკერებიც მოყვება მგონი ამას და ეს უნდა დაუმაგროთ როგორც ვიცი მგონი მაიცა. და დაიცა. აი მას ჩავრთავთ. მაიცა. აღწერე თვითონ ეს. მოიტანე აქ ახლო კამერა. ბარემ შენ განიხილე. აქ არის USB-ში ჩასართავი. ანუ სატენი აიქედან იტენება. აქედან აქვს ჩასართავი და გამოსართავი თვითონ ამას. ხო, აფ. მაიცა. ამას თავი დაანები. ჯერ იქ რა მოყვება ნახე, აბა? თავისი USB დამტენი მოყვება. აი ესეთია. და კიდე მოყვება ინსტრუქცია, რომელიც ვეფხვის ტყავსანით ავითარე, იმიტომ რომ ძალიან დიდია. გახსნა? არა, აღარ გინდა, ნუ მოყვება ეგ. კიდე. მოყვება კიდე იმ ბურთზე დასამაგრებელები. სტიკერები. სტიკერები და კიდე შენთვის დასამაგრებელი. შენთვის დასამაგრებელი რა ნიშნავს? ანუ შენ რომ დაიმაგრო რა. აჰა. ხო. მეტი არაფერი. ხო, მეტი არაფერი, ბურთია. ახლა ბურთს უნდა გავუკეთოთ ეს, აი ესეთი რაღაც. ანუ ამას ფარავ, სადაც USB და რაღაცა შეძ. და აი ამას დავაწვევით, აი ღილაკი შავი და დავაწვევით, იცით? ინგე. ჩაირთო. ესენ ჩაირთო და უნდა დაუმაგროთ შემდეგ ეს. ცოტა. ესეთი და ესეც კიდე და კიდე მე დავამოგრებ ხარ? მე დავამოგრებ. დავამოგრებ. ანუ აი ესეთი რაღაცაა რა. ხო, ესეთი რაღაცა. და იცი როგორ ანუ ჩაითო. და ახლა ნახოთ როგორ. მაიც. ეგ საერთოდ იქ იყო რომ ოთახში შეიძლება გაშვებო, მაგრამ მარა ოთახში ოთახში შეიძლება გაშვება, მაგრამ ოთახში ყველაფერს დაგილეცავთ, ასევე შეიძლება რომ გაუშვათ მინდორზე. მათხო. ან ესეთ რაღაცაზე. ანუ ღილაკი არ აქვს, როგორც კი გააქტიურებთ, რა მოხდება? როგორ უნდა ჩაირთოს? აი ესე გააჯანჯღარებთ. და ავტომატურად ისე. აბა გაუ. აბა. ოხ. ეცადე. ჩატო. მომეცი აქ. და? აი. აი? აი ზემოდან უნდა იყოს. რა მოხდება თუ? აი ვაფშე მოხსენი ვაფშე. არა, ეგრე არ მუშაობს. მუშაობს. კარგი, მიდი ახლა. ამას შევინახე. და აი ეს უნდა გავუშვათ, ანუ თუ ეს შავა და რა USB დამტენი, ანუ ეს არის სწორი და ეს არის უკუღმა.
და თუ ესე გააკეთებ დაეცემა და თუ ესე აი ესე უნდა იყოს სწორი ესეა, ხოლო? ხო, სწორი ეგრეა. აგენ აბოხტი. აბოხტი. რა ვიცი რა. მართვა ახლა დრონი არ არის რომ პულტით მართო, მარა. ეგეც შესაძლებელია. მე არ მომწონს ეს როგორ მუშაობს, ბატონო. ხო, რა მეც არ მომწონს. ესენი თუ იძახიან რომ ეს დაფრინავსო, მაშინ აი დაფრინავს და დაიჭი. დაიჭი. აა, ხედავ როგორი რაღაცაა? ეგ უნდა დაქო ხოდა ზემოთ გაუში. მიდი. აი როგორ უნდა. აჰა. ოხ. ანუ პრინციპი ნაპოვნია. მოდი იცი რა ქენი? ზემოთ გაუშ და ჩემკე. აკუკე? ზემოთ გაუშ. არა, ეგრე არის. დაიცადე. მოიტანე. მოიტანე. ხარი უბერავს და წავიდე. მოდი. პატხოვე. აი გდადექი. აი დამდგები მარა. კაჩი. ეხლა შენკენ გამოუშვებ ამას. იდი. აბა ახლა მე შენ. აბა შენ გამოუშვი ჩემკენ. დაიცა. ბატონო დავით, დააქოქე და ზემოთ გაუშვა ჩემკენ. აი ეგრე. აი ეგრე. გაო. ანუ დამუღამება უნდა. ხო, დამუღ. ეხლა გამოუშვა. ახე რამ ხელაზე მიფრინავს. აჰა, პრინციპი ნაპოვნია, რომ დააქოქავ. ზემოთ უნდა უშვათ, პირდაპირ ქვასავით არ უნდა გაუშვათ, რა? გიგდებდი. გამოუშვი, აბა. ზემოთ აუშვი. აი ეგრე. მეკარე უნდა იყო რა. აიცა. იქი დადექი. წამოვიდა. მიდი. ახლიდან გამოვა. ანუ ქვასავით არ უნდა ისოლო, ხომ მიხვდი როგორ? აი ესევის. არა, ხელი მოკიდე ორ და ზემოთ გაუ. აი ეგრე. აი ეგ რა უნდა გაუშვა რა. აღან ძალიან ხიფათია რა. საღალისო რაღაცა კია რა. თუ ეგ ექნებათ ირბით რა. არა, ძლიერი ქარიზმოს ეგ არ უნდა გაუშვათ. აქეთ გამოდი მინდორზე, მინდორზე გამოდი. წაიღებს ქარი გითხარი. ახი საწაი. კარგი, მოდი, მოიტანე. კიდე შეიძლება ესა გააკეთო, ნახე. მოიტანე. კიდე შეგიძლია ესე გააკეთო. როგორ? არ ეგ დავლად არის. მანახე? ბაჩვენე? სერბილისთვის ვიძახებ. აბა გადმოდი. არა, არ გადმოდი აქ, მოდი აქ. მოდი სულ ზემოთ აუშვოთ. არ წაიქცე ფილა. ახლა ნახე რა გარგია. მოიტანე, კარგი. ну товария ро принципи нанахи гок ехла моди мере итамаш аха кида чай тамо тамоте кай аба ехла тки айм сатамашоте ра азриса рави ту ану карди ар ари о да эс как მაგრა კიდე ჩვენებრივად ითამაშებ რა. ეს როგორ აა
ანუ ორი კაცი გინდა გაუშვა? ორი კაცი ან სამი, ოთხი რა. ერთმანეთთან გააფე, ხო? ხო, რა. მოგე შენ გმაყოფილი ხარ? კი, რა. ნუ რავი, ახლა რამდენ ხანს გაძლებს არ ვიცი. იტენება. შენურიკია, მაგრამ რაღაც ისეთი ყოჩაღიჩას, უზეთ ფეხი არ დაადგი. არაფერი. მოდი საბოლოო გაფრონ, ამითი, ამითი. მოდი აქ, მოდი, გამოემშვიდობი ხარ. გამოემშვიდობი ხარ. კარგად ვიზარდებოდეთ შემდეგ ვიდეომდე. ამ სათამაშოს ლინკს ჩავაგდებ ამის განხილვაში. ეს იქნება წადიქი, დადიქი და გამოვაფრი, მიდი. ბოლო რაღაცა, წავიდა. ზემოთავში. კაი. ოპა! დაამუღაბა. მოკლედ, ეს იყო ბატონი დავითის დებიუტი. ნახე, ნახე, რეებს აკეთებს, ნახე, რეებს აკეთებს. კარგია რა. და რა ვიცი, ძაღლისთვისაც კარგია. რაცა სხვადასხვა სათამაშოებს კიდე გამიხი. აა ბატონო დავით. აჰა. შენ უფრო ერთობი ვიდრე მუშაობ, ხო? ხო, რა.